მიმერდა ჩვენ ახლა ამ ამოჩობის მოძებნა და ამ დროს რაღაც პასუხად არ ფიქსირდება ამ პარტიდან დანიშნული კომისიის წევრის გამოცერა არის ფიქსირებული შემოქმედება. უბრალოდ ამით არც კომისიის მთლიანად საქმიანობა ჩაშლილა მიწეს არჩევებთან, ისე რომ ძალიან ნუ და იგოთ უბრალოდ მოგიერი. ხო, მე მიგიხამეთ რომ განმომხარი, მე უნდა წავიდე რომ ესე საჩივის არსი შეეხებოდა ნაციონალური მოძრაობიდან დანიშნული კომისიის წევრის უარს გადასატანი 5 წლის ხაში გამოვლენაზე და ესე იგი საჩივი დაყენებული მოთხოვნა იყო დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომის დაკისრება ამ პირებისთვის სამივე უბანზე წევრებისთვის. კომისიამ იმსჯელა და ესე იგი გადაწყვეტილება მიიღო ასეთი რომ დააკისოს დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა კონკრეტულად გაფრთხილება. ვიდრე ვარ გამოცხადებული ყოდა უბრალოდ 1-2 უკვე პრობლემა იქნებოდა.